მე მიმაჩნია რომ დღეს თქვენი ინტერესით და საზოგადოების ინტერესი უნდა იყოს მიპყრობილი იმ ინიციატივაზე, რომელიც მე გუშინ გავახმოვანე, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ქვეყნისათვის ისტორიული შანსი. ამ ასე ვთქვათ შანსის გამოჩენის შემდეგ კიდევ ერთხელ გავიფიქრე რომ საქართველოს მართლა ბოლომდე ღმერთი არ წირავს და აძლევს დროდადრო შანსს რომ ამოვიდეს უმძიმესი მდგომარეობიდან და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ეს არის რეალური შანსი იმისა რომ ჩვენმა ქვეყანამ მოიპოვოს იმ პრობლემების მოგვარების შესაძლებლობა რომელიც ჩვენ ყველაზე მეტად გვაწუხებს ჩვენმა ქვეყანამ დაალაგოს ურთიერთობები მეზობლებთანაც და საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე სხვა სახელმწიფოებთანაც, რომლებიც ჩვენ სამეზობლოში არ არიან, იმოქმედოს ისე, როგორც შეეფერება არა რომელიმე სახელმწიფოს ინტერესს, არამედ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესს და მოიპოვოს სტაბილური ეკონომიკური განვითარების, სტაბილური პოლიტიკური განვითარების შესაძლებლობა. ეს არის ყველაზე მთავარი, ამიტომ არის უცნაური, რომ ამას არ მოყოლია სერიოზული გამოხმაურება ჯერჯერობით საქართველოს მთავრობის მხრიდან, მე ვერ ხვდები მათ ისინი ვერ მიხვდნენ ამ განცხადების მნიშვნელობას, თუ გამომდინარე იქედან, რომ თავად არა აქვთ თავი ამ განცხადების რეალიზებისა გაჩუმება არჩიეს, ერთიც ძალიან ცუდია ქვეყნისთვის და მეორეც ძალიან ცუდია ქვეყნისთვის. კიდევ ვიმეორებ, ჩვენ დღეს გაგვიჩნდა ისტორიული შანსი, რომელიც ნამდვილად უნდა გამოვიყენოთ. ნაციონალური მოძრაობის განცხადებებზე მე ნამდვილად არ ვაპირებ რაიმე კომენტარის გაკეთებას, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ნაციონალური მოძრაობა არის დამნაშავე ორგანიზაცია, რომელსაც არ აქვს არანაირი არც მორალური და არც იურიდიული უფლება იყოს საერთოდ მოქმედ პოლიტიკურ ძალად წარმოდგენილი. ის რომ ნაციონალური მოძრაობა ამდენს ბედავს, მე არაერთგზის მithქვამს, რომ ეს არის ქართული ოცნების დამსახურება. ამიტომ თუ რაღაც განსაკუთრებულად ჩავთვლით საჭიროდ, რომ გამოვეხმაუროთ ნაციონალური მოძრაობას, ამაზე კომენტარს გააკეთებს პრესამსახური. ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა და მისმა გაუაზრებელმა პოლიტიკამ დააქცია ქვეყანა და 2008 წლის ომი მოახვია ქვეყანას თავს. და ამან ჩვენ მოგვიტანა უმძიმესი შედეგები. ესე რომ ნაციონალური მოძრაობის აზრი ნამდვილად არანაირად არ მაინტერესებს და ჩვენ როცა მოვალთ ხელისუფლებაში, ჩვენ ვუზრუნველყოფთ იმას, რომ სამართლიანობა აღდგება, სამართალი იზეიმებს, ყველა გაიგებს ნაციონალური მოძრაობის რეალურ სახესთან დაკავშირებით ყველაფერს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ასე რომ ნაციონალური მოძრაობის შიში ჩვენ პოლიტიკურ ძალასთან და პირადად ჩემი ხელისუფლების მოსვლასთან დაკავშირებით მათი პირადი კეთილდღეობის თვალსაზრისით ნამდვილად საფუძვლია.